Pes arbot gena, da, da, gena, coeri, tavele, mișe, cartofi, sisli, da. Când arunca, nu găsesc problema, mara. Cam am văzut acolo la maragon. Las mișeni pe, șu adi căș, bece, tăg. Ისინი პატარა ბავშვებივით ჯიქურდა ჯიუტად მოვალთ პარასკევს და მაინც ვილოცებთო და ჩვენ მეუბნებით სანამ მოხვალდა სანამ ილოცებთ ნებართვა აიღეთ სახელმწიფოდან შემდეგ პარასკევს ზუსტად გეუბნებით არ იქნება ცემა ტყება ამას ვერ ღირსება საქართველოს ვერც შინამტერი ვერც გარე არავით არის ცემა ტყება არავით არის არაფერი რაიონში აღარ გაკეთდება ჩვენი პრინციპი პრებიჩი შეეწინა ამათ სისხს ამ მიწის სისხს შეეწინა ჩვენ შევეწირებით ამას თუ არ დაგვანებებენ თავს მესამე პირია ჩარეული ჩემო კარგო მესამე პირია ჩარეული ვიღაცას უნდა გვაჭხუბოს მუსლიმანები და ქრისტიანები ამიტომ ჩაერიოს მთავრობა რამეს გიხდი მე აქ დაბადებული ვარ ჩემი წინაპარი აქ აური იყო გენასო აქ დაბადებულია გაზივა ყოველი მტკაველი მიწა ჩემი წინაპრები სისხლი და გაჟონილია Ara musulmani ara sabato cargat. Mie minda ro aghi cos cristiano. Criste una i cos martman de blu e cristian una i cos una i cos cristian. E cristia ara gua. Ce am nins magata ut mecet. Ia digen zaiun si da. Un slebe li ara el tex na bizeruașe. Nu vedem da ilioțo. Ara minaruș. Magat ilioțo as.